მოგესალმებით ჩემ მეგობრებო, დღეს მე გასწავლით როგორ უნდა ვითამაშოთ Roblox-ი გადმოწერის გარეშე. თქვენ არ დაგავიწყდეთ რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოწვევით არხი, ჩართოთ ზარზლეკ რომ არ გამოუშვათ ჩემი ახალი ვიდეოების დადება და მოდით დავიწყოთ უკვე ტუტორიალის გავლა. ესე იგი შემოვდივართ Google-ში და ვწერთ roblox.com. შემდეგ გადმოგვიყვანს აი ესეთ ფანჯარაში, აქ ჩვენს დაბადების თარიღს, შემდეგ აქ რამე სახელს ვწერთ, მაგალითად დოხ63, კი ბატონო. შემდეგ აქ ვწერთ პაროლს, სადაც ესე და აქ მივთითებთ გოგო ვარ თუ ბიჭი. რა თქმა უნდა მე ვარ ბიჭი. ესე შემდეგ sing up. და ჩვენ შეგვიძლია ვითამაშოთ Roblox-ი გადმოწერის გარეშე. და ხომ ვერ ვითამაშებთ, კიდევ ვერ დავიმატებთ მეგობრებს, რომ ცოდეთ. კი ბატონო, სულ ეს იყო ვიდეო, თუ მოწონება დაუწრება დალაიქეთ და გამოწერეთ არხი. ნახვამდის.